cartuli martma de belisam parosit minda ninos gansa cu trebuli misiat de gansa cu trebuli adgili tsukavi. Amitom ans misiq sene bizdre erterti gamur ceuli religiori dresastaulia. Dresoret izdria rogorc khalkshi ambobe nino barom davonishnat. Traditsiulad am dresdan dakavshirebit sazeimo tsirualotsa sakartvelos qvela mokmet eklesia monastreshi aghevlina. Gansa cu trebuli khalkhravloba iqo dres bodbeshi sadats mrevlma tsmindanis saplavi moilotsa da sionis sakatedro tadzarshi sadats tsoret ninoobis dres tsmindaninos vazis juari gamoabrzanes. Tmindanina xsenebis dghes mortsmuneebi gansakutrebit elodebian. Sored am dghes Sionis sakatedro tadzarshi tmindaninos vazis juars gamoabrzaneben da mteli dghis ganmalobashi mrels aks sashvaleba sitminde moilotsos. Zazeimo tsirvalotsva tadzarshi dghes patriarkis mosaqtre meupe Shio Maghavlina. Tsirvis dasrulebis shemdeg ki mrels kadagebit mimarta da sakartvelos ganmanatlebeli tmindanis ghvatsilze isaubra. Gilotsavt ninoobis დიდებულ დღესასწაულს გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვაკურთხევას. წმინდა ნინო ჩვენთვის განსაკუთრებული წმინდანია, იგი წმინდანთა შორის რჩეული გახლავთ. იმიტომ რომ მას მიეცა ღვთის დიდი ძალა და მადლი რომ თავისი ქადაგებით და ღვაწლით ჩვენი ერი მოექცია ჭეშმარიტ სარწმუნოებაზე. ფარველი და წყალობელი იყოს ჩვენი წმინდანი და არის და იყოს და იქნება სულ მუდამ და გილოცავთ ყველას. სრულიად საქართველოს მიულოცავ ნინოობის დღესასწაულს, შეგვეწიოს წმინდა ნინოს ჯვარი. Გამთლიანოს და გადაარჩინოს სრულიად საქართველო. წმინდა ნინოს ხსენების დღე განსაკუთრებულად იზეიმეს ბოდბის დედათა მონასტერში. წმინდანის საფლავის მოსალოცად ბოდბეში მორწმუნეები მთელი საქართველოდან ჩავიდნენ. საზეიმო წირვალოცვა წმინდა ნინოს სახელობის ტაძარში ბოდბელმა ეპისკოპოსმა სხვა სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. მეუფე იაკობმა ქადაგების დროს ბოლო დროს ეკლესიაზე გახშირებულ თავდასხმებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ გამოწვევის მიღების შემთხვევაში ამ კამპანიაში ჩართულ ყველა აქტორს ეკლესია მარტივად დაამარცხებს. Რომლები იძახიან ეკლესიაზე რუსული. გადახედონ ეროვნულ მოძრაობას და ვინც მაგას იძახის ეროვნული მოძრაობის მართლაც პატრიოტი წევრები რას ამბობენ მაგაზე, ვინ იყვნენ და რა იყვნენ. Რა ყველას ყველაფერი გვახსოვს და ძალიან ხოთ გაანებეთ ეკლესიასთან ამ ჭიდაობას. Tore gamoțuvas miwiqeb da ekhla ubralo damarstebit ra mukharis garashe imitoro araperze ardga khart arts sarzmnoeba gavt arts mtsamsi ara gavt ramit rom shegvitiot წმინდა ნინოს ხსენების დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია წელიწადში ორჯერ აღნიშნავს. 1 ივნისს მისი საქართველოში შემოსვლის, 27 იანვარს კი გარდაცვალების დღეს.